თავი მეხუთე. კვლავ აღვაპყარი თვალები და ვხედავ. აჰა, აფრიალებული გრაგნილი. მკითხა, რას ხედავ? მივუკე, აფრიალებულ გრაგნილს ვხედავ. სიგრძით 20 წყრთა, სიგანით 10 წყრთა. მითხრა, ეს არის წყევლა, რომელიც მთელი დედამიწის პირზე გადმოვა, ვინაიდან ყოველი ქურდი მოისპობა გრაგნილის ერთ გვერდზე დაწერილის მიხედვით. Და ყოველი ცრუ მოფიცარი მოისპობა გრაგნილის მეორე გვერდზე დაწერილი სამებრ. მე მოვავლენ, ამბობს ცაბაოთ უფალი, და შევამპარავის სახლში და ჩემი სახელის ცრუდ მოფიცარის სახლში. ღამეს გაათევს და მოსპობს მას, მის ხესა და მის ქვას. გამოვიდა ანგელოზი, მე რომ ველაპარაკებოდა და მითხრა. აღაპყარი თვალები და ნახე, ეს რა არის რომ გამოჩნდა? ვკითხე. Რა არის მეთქი? მიპასუხა. ეს საწაული გამოჩნდა. კიდევ თქვა. ეს არის ცოდვა, რომლითაც აივსო მთელი ქვეყანა. და ჰა, ტყვის სარქველმა აიწია და ერთი ქალიზის შუაგულ საწაულში. თქვა. ეს ქალი ბოროტებაა. ჩააგდო იგი საწაულში და ტყვის ზოდის სარქველი დაახურა. აღვაპყარი თვალები და დავინახე. აჰა, გამოჩნდა ორი ქალი. ქარი ჰქონდათ ფრთებში. ფრთებად კი წეროს ფრთები ჰქონდათ და ასწიეს საწაული მიწასა და ცას შორის. ვკითხე ანგელოს, მე რომ ველაპარაკებოდა. სადმე აქვთ მეთქი ეს საწაული? მიპასუხა. შინყარის ქვეყანაში, ტაძარი რომ აუშენო. როცა მზად იქნება, თავის კვარცხლბეკზე დაიდგმება იგი.